გულისხმობა სიტუაციონ პროდუქციის შემთხვევაში, ანუ საკვები იქნება საპროდუქცია სამკერვალო ან აქსესუარი, ასევე ისეთი ტაიმინგ ლეიბლი, ანუ როდესაც თქვენ საკარტო ვიღაცას მიანიჭოთ, ანუ დაუმზადოთ მისი სახელი. ანუ ესეთი პირობები ყოველთვის რეკომენდირებულია, თუ იცოდეთ წინასთან, ანუ ფართო არა ამაზე წამსვლელი პირობის შემთხვევაში, ან გამოცდილების შემთხვევაში არ წამსვლელი. რო არ დაგეკარგოთ ფიქრის, ან არასწორი გადაწყვეტილება რო არ მიიღოთ, არის. ასევე აუცილებლად უნდა ითვალისწინოთ თქვენი წარმატება, რამდენი ერთეულის, რამდენი პროდუქტის გადაკეთება შეგვიძლია. მაგრამ აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ არსებული ექსპორტი, ანუ არსებული ექსპორტის გამოკლებით რამდენი შეგვიძლია რომ მიღწევოთ ჩვენი ბოლში და არის რა კომპანიას ეკუთვნიან რამდენი საწარმოები და ამბობს 3 მილიონ ბოლს. თუმცა ის 3 მილიონიდან 2 მილიონს უკვე კიდეც. შეიძლება რეალურად მოვიდეს ვიღაცა მეტნაც მოვიდეს ან შეგვიძლია მაგრამ მოვიდეს და კითხოთ რა 3 მილიონი პროდუქტის შეკეთებას გასწრება თქვენ მე აღმოჩინოთ ან დაუკვირდებათ და ანალიზებთ თქვენ პროდუქტის და ეკონომიკურ ეფექტებს. რაც შეიძლება საერთოდ არ გაგინოთ ეს ადამიანი. კიდე ასევე რა გინდა ხო, ნუ პრაის ლისტი თუ გეთქვით მომზადებული პატარა ნიუანსი არის, მაგრამ ესეც კონდიციებზე პატარა ნიუანსებსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ასევე აუცილებლად ჩაინიშნეთ თქვენს მიერ დაშვებული შენიშვნები, შენიშვნები არა შეცდომები, რომ შემდეგი წლისთვის, შემდეგი ასეთი სამეს კანონებისთვის აუცილებლად გამოასწოროთ შეცდომა. კიდე რაღაც ინტერესია. შეხედულებს. აუცილებლად იმუშავეთ ესეთი სახის შეიძლება ბიზნეს უნდა გქონდეთ, შეიძლება საერთაშორისო კომპანიაში წინასწარ დაგეგმოთ აუცილებლად ყველა შეხვედრა. ეს შეხვედრების დაგეგმა დაიწყეთ ერთი თუ ორი თვით ადრე. იმიტომ რომ ეს ბიზნეს ადამიანები წელს იმ ქვეყანაში რომ ესეთი აქტივობა ხდება, თვითონაც საკმაოდ სერიოზულად ემზადებიან და გაწერილია მთლიანად გრაფიკი. საათ რო გიოქროდის და როგორ დაესწრება, ამიტომ ჯობია წინას და შეესაბამება ესეთ ადამიანებთან ის თქვენ აინტერესებს რო შეოქმედეთ შეხვედრას. ხო, ასევე მოიძიეთ აუცილებლად ინფორმაცია გამოაშკარავთ ესე ვთქვათ თქვენი ექსპორტ სტრატეგიიდან და ბაზებიდან გამომდინარე იმ არის თქვენი ბიზნესური ჯგუფი. შეიძლება ეს იყოს აქსესუარის შემთხვევაში ეს ვერ იქნება სუპერმარკეტის ქსელი, ხო? ესაა ცოტა უფრო ნიშნ პროდუქტზე გავლოთ, შეიძლება რამოდენიმე ციკლი იყოს ან რაღაცა პატარა ქსელი იყოს, რომელიც ამ აქსესუარებით არის დაინტერესებული, ანუ ამ შემთხვევაში ეს საერთაშორისო კომპანიის გამგზავრება ადგილიდანვე შეიძლება სწორი კომუნიკაცია დაამყაროთ და შემდგომ ან მიიბადიოთ ეს ადამიანი საქართველოში ან თქვენ ჩავსანდეთ და უფრო სწორი მას презентация до вот вот там вот сейчас. Хорошо. Могли бы 2015 წელს სააგენტოს მიერ მინდა შევაჯამო. Да, могли бы ჩვენი საერთაშორისო ღონისძიებების აქტიურობის მეშვეობით და შედეგს მივაღწიეთ 2015-2016 წლებში. ჯამში გავაკეთეთ დაახლოებით 15 გამოფენა და დაახლოებით 15 სავაჭრო მისცემა, რომელიც იყო ანუ ქვეყნის მხარეს, ასევე ქვეყნში მიეთ შემოვანა მისცემა ჯამის. ჯამში გაფორმდა 50-50 მეტი კლიენტების კონტაქტი. ანუ შემოვა ქვეყნებმა ეს რო ფორმულის მიზანი პროდუქცია ექსპორტს. რა სახის პროდუქტები იყო ძირითადად? ძირითადად სპეციფიკა არის ესეთი ფაზიდან გამომდინარე, რომ არის საკვები პროდუქცია.
საკვები, ანუ ცოტა სპეციფიურია და ახლა რამდენად აკმაყოფილებდა იმ სტანდარტებს, რა თქმა უნდა. საკვები არ გეტყვით მარტო. აი, რომელი კატეგორიის, ხო, რა. ფენები. აა, მოგაბები, ჩემები, მინერალური წყალი, ხილი, მინერალურიშოლის, მინერალური. უკანდა ფარმაცევტი. ფარმაცევტის კიდეც ავტეგენტო ფარმაცევტული კომპონენტები. წინა წელს ხონდა ერთი ფარმაცევტული კომპანია, წელს მართავ ორ ფარმაცევტულ კომპანიას, ერთი ბაიში მარკეტომატში და მეორე ბარსელონაში. აი ეს ორი თანამდებობა ჩვენგან ჩვენთან წარმოებული პრეპარატების გატანა ხდება? თუმცა ანუ როგორც აგიხსენე თამში, რომ გამოფენებს მადრიდში, მარას ყველაზე სიტი ჩაი გულგვარი გარი და მოიცავს თავისუფლ ჩაის არ ბევრი გამოფენა სხვა სხვა ქვეყანაში. მათ შორის დსთ-ის ქვეყნებში. ეს worldwide აერთიანებს ამ გამოფენებს და ნუ ყველაზე მსხვილი გამოფენა არის ვიზიტორების ჯგუფი. ამ გამოფენებს მე შორის შეიძლება ჩვენ გავიტანოთ მაგალითად ევროპაში სხვა ქვეყნებში, ასევე ესპანეთის ქვეყნებში და სხვა სხვა ქვეყნებში. არასდროს არ იცი გამოფენის დროს რომელი ქვეყნიდან ვიზიტორს გაიცნო და ვისთან დაიწყა ცხოვრება. ურთიერთობას. ამ ნიშნებს აღარ მოხდეს ჩაუტეული ყავი. ანუ მხოლოდ 40 მილიონის პროდუქტი იქნა გატანილი მეტი არა? გამოფენებში. ან გამოფენებში შეკრა. ესე იგი, ანუ ექსპორტი კვარტალურად კლება? მაგისტრატში შემცირდა ექსპორტი ფაქტიურობა და საავტომობილო მარკანების ანუ აზერბაიჯანში ეს შემცირდა 35% და რეგულაციები მიიღო წონების მარკანების პლუს ანუ ამ ყველაფერს დაემთხვა რეგიონში კრიზისი ანუ მოიხსენება ჩვენ ეგლობალურში დევალვაცია მოხდა ვალუტის ჩვენთან ხო გამყარდა ან ჩვენთან ასწორებს და მაგის ფაზზე ესე ვთქვათ უმარიანობა ძალიან დაიწია და ჩვენ ტრადიციულ ბაზაზე მოიხსენებათ ასე ვთქვით რომ ეს უბრალოდ ესე ცნობილი იყო ზუსტად ამიტომ ვთქვათ ჩვენ ანუ რამდენი? 3%-ია. საერთო ვაჭრობის კუთხით დავა. ეს უკაცრავად ერთ კითხვა მოხდა. ან რეგულა ევროკავშირის რეგულაციები გამომდინარე. უფრო შედარებით მარტივია. აბსოლუტურად ყველაფერი მარტივად გასატანი არის, მას შემდეგ რაც სამა ასოციაციის ხელშეკრულებას მოეწერა პრობლემები, ამის პარალელში ისეთი ან ვაჭრობის კუთხით გამომდინარე. CFD-ის პარტნიორში ფაქტურად 0% ყვა ყველა სახის პროდუქციაზე კვოტირებული ბარიერები უბრალოდ ანუ არსებობს ტექნიკური ბარიერები და ხელოვნური ბარიერები ანუ ევროკავშირის ბაზარზე და სამუშაო პროდუქტებს აქ ტექნიკური ბარიერები ან ტექნიკური ბარიერში გულის მოხდა შეიძლება ჩვენი პროდუქცია ვერ მოხდეს არის საშიშროების სტანდარტი ანუ ამ შემთხვევაში არის ყოველი პროდუქტები რაც ჩამოდის ნიორი რატო არის კოტირება? აა, ნიორი კოტირებული არის, ცოტა სწავლე მაშინ, ანუ ამ კვოტას გავხდით. თორე ისე იმდენი გადის, რომ მოთხოვნილებას ახსენე. სეზონური პროდუქტები, აა, ეს დავა, სოფლის მომენტის პროდუქტი არის სეზონური. ანუ გორიკია სხვა ჩამოყალია, აა, რომელიც მოქმედებს სპეციალური ექსპორტის გატანის ასე თქვა. აა, ან როდესაც შეიძლება პროდუქტი ისიღირებულება თუ არის ნაკლები დროს ბაზარზე ბაზისგირებულება სამწუხაროდ ალბათ პანდემია შეყვა გერმანიაში. გერმანიაში პანდემიის სეზონია. ან გერმანიის პანდემიაზე პრიაპიკულ არის ამ ორ ფას შორის სხვაობა ემატება ჩვენ პროდუქტს და ისე ანუ უფრო ძვირად იყიდება? არა, უფრო ძვირად არის. მარტივად თუ არის.
ორლარად ჩვენ შეგვაქვს კი პროდუქტი და ის აქტუზე 3 ლარიანი კამპანიების შემდეგ ჩვენი პროდუქტის გადაიდა 2 და 4 აი სხვა უბრალოდ იქნება სხვადასხვა ეს იმატება რომ კონკურენტული იყოს მაგრამ ეს ხდება სეზონურობის შემთხვევაში როდესაც სეზონია კონკრეტულად მიმდინარეობს ეს ხოლმე ამ სახელმწიფოს რჩება, როგორც არჩევნებს. აა, წარმოიდგინეთ, რომ აი იმპორტის გადასახადი ხდება ვითამ რა. ან გას დამატებთ ეს ხოლმე, ემატება ჩვენ პროდუქტს. რომ ეს ბაზარს ესე ვთქვათ, აგრეთვე წარმოადგენს. ჩვენ ახლა გერმანიის ბაზარს უფას დაუგდებთ პანეტერში. აა არა ის 81 პირობითაც სადმიდის, ანუ ვისაც გააქვს იმას რჩება თუ სას. სახელმწიფო. ანუ სახელმწიფოს დაინტერესება არის, რომ თქვა დამოიჩინოს ისეთ პროდუქტები, რაც შეგვიძლია აქედან. არანაირი დაინტერესება არ არის, როგორც გითხრათ ეს ნუსხა არის 28 პროდუქტის. თუ არის სეზონი, და იმ სეზონზე თქვენ შეგაქვთ სიტყვაზე ამ ეს იცავს, ანუ არა ჩვენი ქვეყნიდან, რომ პირობითად მოვიმართოთ ყოველას. აგარაც სპეროში დიდი რაოდენობით წარმოადგენელი ქვეყნები ძალიან და ისეთ შეაქვთ, ანუ ატები ორი ფასით ვამოთ ეს პროდუქტი შეიძლება ან თუ წარმოადგენელი არ დაიჭიროს მაგ კიდევ გვაქვს სავაჭრო პორტალი Trade Georgia. ფასიანია დარეგისტრირება. ასევე გვაქვს ჩვენ დიჯიტალური კატალოგი, რაც დაახლოებით ამჟამად 7-8 სექტორის შეფასებას დაუმატეს სამშენებლო სექტორს. სამშენებლო? ანუ სამშენებლო მასალები ის? გვაქვს ეგეთი რამ და ფინანსალს და რა საწარმოებენ, ანუ ისეთი რომ შეიძლება გატანენ. მოსაპირკეთებლად. აჰა, ხო არის რა. ჩვენ გადავალ შეგვიძლია ექვსი სამშენებლო კომპანია წეს მეტი ვერ მოასწრებთ და ფინანსური გაგუშვა და ვერ მოასწრებთ კომპანიებს არა, ბიზნეს თუ ბიზნეს ჯობია ანუ ამ შემთხვევაში. ბიზნეს თუ კასტომერ ანუ ამ შემთხვევაში თუ სადმე იყიდება. აი ეს თქვენ აღგულებული იყო. აა, ინტერნეტის თუ ძირითადად ანუ განსაკუთრებული არაფერი არის, ძირითადად ეს Amazon-ი, eBay, Alibaba და სხვა საიტებიც ავაჭრო. საკუთარი საიტით ეგუბა თავის სოფტი და გასაცხობი, რომელიც ანუ გამარტივად მუშაობს და არის no problem. აი მაგულა თავის მაგაზე კომპიუტერი არ ვარ ამოწოდეს გამარტივად და რა მიშოთ ზერა მე ვარ ამ პროექტზე და მაგალითად გერმანიაში ჩვენი რეგისტრაცია აღწერდა სერიაზე და ცოტა მიუბადეთ პოსტას და პოსტა წაიღებს და იქაურ პოსტა ამდენი მიკანს რომ
ანუ სიტუაციაა რომ ამბობ საქართველოს პოსტა არის გაწევრიანებული ვორსტები საზოგადოებრივ საერთო საერთაშორისო პოსტების ესეთო გაერთიანება ან მის ვალდებული არის რომ ეს და ანუ საქართველოს პოსტიდან გაწევრიანებული პარტიების არის შემთხვევაში ან როგორც ვიხარებ, თუ კარგად გამოიგოთ ბაზარს, გასაზრდა ან მოუფასდეთ რა პოტენციალურ პროექტის გაყიდვას, შემდეგ ამ კონკრეტულ ბაზრიდან უკვე დაიწყებთ მოძიებას და ამ ბაზრის შემუშავებას დაგეგმოთ. როგორც ბაზრი ესენგოს ფორმებში, სხვა სახის პირობები არის პრობიტუმა, ესე რომ ჩაპულია დანარჩენი გამოდის ინფორმაცია Trade with Georgia-ზე იდება. და თუმცა ყველა სახის პროდუქტს აწარმოებს ამ პროდუქტს. ანუ ყველაზე ოღონე ერთი კომპანია ჯერჯერობით. ეს მასალა ჯობია თავისთავად. ანუ ეს ზედა მასალა მოთხოვნა შეიძლება ტავი იყოს, შეიძლება შემცველი, მაგრამ თავარი აქ არის ქუსლი და ეს მექანიზმი რაც უზრუნველყოფს ამ ქუსლის. ქუსლი მოძრება, მეორე ქუსლი უმაგდება, სხვადასხვა დიზაინის და სიმაღლის. დიზაინის და მარტო ქუსლები შეიძლება წახვიდე და ერთი 10 ფეხსაცმელი გაქვს. ასე. ნუ ვარო ფალქალებზე რა ფალქალებზე. მამა კაცის. მე უნდა კომპანია თუ ამ სამი ტიპერები თაკეთებს ის ხალი. აჰა. აა, ნახა.
Убравот так проблема и сари, ро и са масала он да его с нейлони, ро милитари гамзли, ано кусли, амшет вошит хели, ро пластмасс мешели, бат сота уега узлус да из. Если ухерхуло бару варше, и куна сес технологии ури проблема, им твитон система за муша обда, ор нахевари целицати, хо тотхмети инженери, ро шеек, ман ат типер, да и хакей дублире ба упру адвили, а радиган апробире були, ама да. И киде рагат детали бияр, ма твитон асма. Что я ну где-то организировал за технологию и хазир шейк, это товар. Директор. А Чер давам за тебя, мере у нас. Я не могу.